რა გაზეთია თუ შეიძლება რომ ვუშვათ? კარგია. ეს мама დავით დაგვირიგეს ჩვენ. ახალი გაზეთია ხო? ახალი გაზეთია. იყავი. აბერა, აბერა, კაცო, მე ყველგან მედიარ, კაცო, რა კაცო მედიარ. მეც ესე ვარ. აა, ესენი კარ მედია. ოი, ეს აგერ არ არის ესა. ირაკლი. ირაკლი. ეს რა არის აბა? იდა, იდა. დღემდე დეპუტატ პრეზიდენტი არის ზვიად გამსახურდია. დღეს ეს თავრობა ისავრობა შევარდაის და ამისთანაც უყოლა იყო ხუნტა. Არც ერთი არ არის ნორმაისრაკა, კანონიერი ხელისუფლება. კანონიერი ხელისუფლება უნდა აღდგეს, ზვიადის ხელისუფლება უნდა აღდგეს. როგორი ფორმით უნდა აღდგეს ზვიად გამსახურდეს ხელისუფლება? ხალხმა იცის. მერცის იმეთი აღდგება ყველაფერი. ხელისუფლება უნდა ცნოს, რომ მოხდა მაშინ სამხედრო გადატრიალება და მას შემდეგ, რაც არჩევნები ჩატარდა დღემდე, აი ამ მოწნების მიერ ჩატარებულ არჩევნებთან ერთად, სულ არის უკან. Ara canonieri, ardul canonieri arceonului unde cea de pe stare, folot ai canonieri pentru scumpis bazaze. Ara im deputate, da im ministre, da im bazaze. Ara mi tu zena este să au ce zbazaze. Când au ce zbazaze, când au ce zbazaze. E sunt da, e să ce nu mă o baru, am hilet. Ce nu da, am hilet, e scam. Ce în jale am bevrit, s-a că nu de mulți n-a dat de bărbușe, dar e nu parlament și mereu marță țară. ეხლა, ეხლა გაწითებული კაცს რო ხედავ, მენანება ჩემი ერი, რომ ეს არანაირი კულტის პიროვნება არ ყოფილა საქართველოში და არც იქნება. ეს უნდა იყოს ყოველთვის მობილიზებული მთელი ქართველი ერი, რომ დაანახოს სხვა ერებს რა, როგორი ძლიერები ვიყავით და როგორი უნდა ვიყეთ. აი ეს გული მტკივაროა ახლა ესე ასეთი მცირე გულშემატკივრებს ხედავ ზვიად გამსახურდიასი ამ დიდებული ეროვნული კასის საქმეებთან დაკავშირებით. დღეს საქართველოში მეფობს, მე რა თქმა უნდა ჩემ უარსთან სახელსაზღვრით, დღეს საქართველოში მოღალატ ხელისუფლებაა მოსული, დღეს ქართველობის მოღალატე ხელისუფლება. გესმით თქვენ? ქართულობის მოღალატე ხელისუფლება. ამის დამამტკიცებელი საბუთები რამდენი ძღინა, იმდენი მაგაკებ და ვისაც უნდა იმას ვანახე. მე ეს გამოვედი პარლამენტში იურიდიული კომიტეტის წამაზე ვთქვი, გამოვედი ეგ სამებაში და ეკლესიაში ყველა წინაში. ვიყვირე და ვიყვირე, ქართველებო, ქართულობას გართმევი მეთქი. მე ხარ საუკეთესო ნაწილი ქართველი ერის უღალატო თავ დადებული გულით მაცხოვრებელი ზვიად განსახურდიას მეცადინეობით 98%-იანი რეფერენდუმი ჩაატარა. როგორი მოსაწყობია? ხუთი კაცი ვერ მოუგროვებია კაცს. მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დღევანდელი დღეს, გამოვხიზდეთ, დავამყაროთ ერთმანეთთან ურთიერთობა, ახლოკავშირები და დამიჯერეთ. ეს მოედანი შეივსება, იმედის გაგვიჩნდება და სიტყვა მარტო აღდგეს, აღდგეს აღარ იქნება. ჩვენზია, ვინ გვიჩნის ხეს? თუ ერთმანეთთან ვერ მივალით, ვერავინ ვერ აღდგება. მადლობთ ყურადღებისათვის და კიდევ ერთხელ სულელას გაგვიმართა საქართველოს. ეს თარიღი, რომელიც აერთიანებს ორ მნიშვნელოვან მოვლენას, ვინაიდან რომ არ ყოფილიყო ბაკონი ზვიადი, არავინ არ ვიცი, როდის გამოცხადდებოდა, როდის აღდგებოდა საქართველოს დამოუკიდებლობა. და ამდენად ქართველი ხალხის გულში ეს ცოცხლობს და მუდამ იცოცხლებს. მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო ის, რომ ეს უდიდესი მონაპოვარი
რომელიც ქართველი ხალხის სისხლით, მამულიშვილთა სისხლით, 9 აპრილს დაღუპულთა სისხლით მოვიპოვეთ. 1992 წლის პუჩის დროს დაიკარგა. გაუმარჯოს! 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 ის ხუნტა! ის!